მოძრაობა ეროვნულების ყოფილი წევრების განცხადება. ჩვენ ვაკვირდებით რა ხდება იმ ჯგუფებში და ადამიანებში, ვინც თავს ეროვნულ ძალებს უწოდებს. ვაკვირდებით იმ მწვავე კალმას, რაც ბოლო პერიოდში ლევან მასაძის პიროვნების გარშემო მიდის და გვინდა ჩვენი საქმნილი გითხრათ. არის რაღაც აქციელი, რომელიც ადამიანმა არ უნდა იკადროს. ჩვენ ზვიად გამსახურდია თანამებრძოლები მრავალი წლის მანძილზე ბიდებნებოდით ხელისუფლების მხრიდან და საქმით გვაქვს დამტკიცებული მისი საქმისადმი ერთგულება. მრავალი წლის მანძილზე ტყეში გასულები ვიბრძოდით ჩვენი პრინციპებისთვის და თუ ვინმეს აქვს ამ პოზიციიდან საუბრის უფლება, ეს ჩვენ ვართ. მიუხედავად ამისა, არასდროს მიგვიციათ ჩვენი თავისთვის უფლება, იარარით ხელში გაფიზნული გატარებული წლების სანაცვლოდ ზვიადი სახელი პოლიტიკურ გამორჩენაში დაგვეხურდავებინა. კანონიერი ხელისუფლების დამხობის შემდგომ არც შევარდნაძის, არც სააკაშვილის და არც ბიძინას ხელისუფლებებში, არც პარლამენტში შევსულა და არც სამთავრობო პოზიციებზე გვიმუშავია. ბევრი იმათგანისგან განსხვავებით, ვინც ახალ ზვიადის სახელს იყენებს. ამიტომ იმათ, ვინც ახალ ზვიადისტობის სახელით ეროვნულ ბანაკში განხეთქილებას თესავს, გვინდა ვუთხრათ, ზვიადი საქმის კეთება პირველ რიგში მისი სახელით, ყვირილით კი არა იმ საქმის კეთებით იმის დაცვით არის საჭირო, რის დაცვასაც ზვიადმა თავი შესწირა. ზვიადი პირველ რიგში ზნეობის და სიმართლისთვის იბრძოდა და კაცი რაღაც ისე დაბრალება, რომ ამის დამტკიცება არ შეგეძლოს, სტატუსები და ჭორებით ბრძოლა, ეს ზვიადის გზა ნამდვილად არა. ჩვენ ჰქონდა საშუალება პირადად გვესაუბრა ლევან მასაძესთან და მისთვის კითხვების დაგვესვა. ასე რომ სხვების არ ვიცით და ჩვენ კი მისი ვითომბო ქუჩისტობა მხედრიონელობის გარშემო ჭორებზე კითხვები არა გვაქვს. ყველაზე მთავარი კი ის არის, რომ ამ კაცმა შეძლო და ერთმანეთზე გადაკიდებული ჯგუფები ყველა საკუთარ თავს რომ ეროვნულს ეძახის, ზაფხულში იმ სიბინძურის ერთ-ერთი გამოვლინების წინააღმდეგ შეკრიბა და გააერთიანა, რასთან ბრძოლაში ზვიადი მოკლეს. ამიტომ ლევანი ის კაცია, ვისთანაც და მის გვერდში მდგომ ჯანსაღ ძალებთან ერთადაც ეროვნული საქმისთვის ბრძოლა ღირს. ამიტომ ყველა თავი დაანებოს მისი სახელით პოლიტიკურ ბრძოლას და თუ მისი საქმე და მისი გზა მართლა რამედ უღირს, საქმით დაამტკიცოს. განცხადებას ხელს აწერს ქუნთელია მარინა, ქარდავა ჯემალი, ზაფუა მურმანი, რუხაძე ირაკლი, ჯოლოხავა ბესიკი, აბულაძე ჯემალი, მიქავა რევაზი, ჯოლოხავა ჯიმშერი, ფიფია ოლენი, ყარაცხელია ბორისი, შონია ანზორი, მიქავა დავითი, ჭიტანავა ელდარი, კეკენაძე გოჩა, აბულაძე კოტე, შეროზია მელორი.